ماتو عين بطرة صبلي بزي شو صعوب بيت عشكارة ملكون بسرو شو عايكي تشاكو تسيز تب تهلي قوة غيبا تخيص بيدي سيكت كرو عين صبلو شي بوشي عارم ناري قدر شوي دلي تا ملكوني رو أسيت ستاوي بي أسيت ستاوي بي أسكو سروسي تاتا أشروس تلماني سي تلماني چويني بوليتيكي سارون أسيت دونيزي عالي خلبا قولفري اس داسولي عمدو شو كامزي خدو كامان كبولي بيوارد أرادا شو كاتو سوكرفيس كيسا شو لا كنترولي بتيك شدي يلوسي مرتبات اس بويوكي بي وغاز كريمينالي بي شو اس موكالا كيبس ها كنترولي بي نيكا شو اس موكالا كنترولي بي سيتواتي شو اس موكالا كيبس اشيو كيبير دان داسولي اسي خدبا كيدو فون جيمني بدم زيدبا جاري تايو شانو نيفر خيداو ريت იმასაც ხუსუბო თავს როცა ქართულ საზოგადოებას თვაში ნაცაფსაყრებს და აჯერებს რომ თუ გავიმარჯვებ. ამას ერთ ჩატარდა ძალიან სერიოზული გამოკვლევა გორის ქვეშ ეს ეთეში გაიჟღერა შედეგებმა ძალიან დიდი გამოკვლევა იყო და უამ ბევრ კითხვებს მიეცაქვია ბევრ კითხვებს გაიცოდა ძალიან კითხვა ბრძანდელ პასუხი იყო და ერთ-ერთ ყველაზე შემასპოტებელი იყო თბილისში ჩატარდა ფილი შეიძლება ყველაზე მეტად არის მაინც ინფორმირებული ადამიანები რაც საცხოვრებლად ქვეყნის ტელევიზია სად გაზეთები იკითხება თბილისში 25% მოსახლეობისა თბილისისას გონია რომ შევიმართოთ. თქვენ წარმოგიდგენიათ საქართველოს რამდენი ფიქრობს ამასაც, ჰე? ზოგი, ეს არის ეს კატასტროფა ისეთ რატო არის? იმიტომ რომ რუსა შეიძლება ახალ ხარ დამბოხო ჯამთელი ხარ, გამოწყობა თავის რაკეთებს აკეთებს ამ დროს. ბლანკუნალო რომ გონია ყოველ წელს ისეში ეკეთარლავით ხარ, ჰე? აი ეს ახაშენელებო თუ კიმატო ვილაპარაკოთ და ვილაპარაკოთ ჯამთელები ვარ და დაპროდი გავიმართოთ, მაგრამ თავის ამას ეს არ არის სტატუს კვო ეს არ არის გაჩერებული პროცესი. ეს შიგნით მდინარეობს. ეს პატესაცებს ქვედა, ვიცხოვე ეს ოპოზიციიდან ბატონები ძალიან ხშირად პედალირებს აი ამ ციფრზე. გამოკითხული არის, შესწავლილი არის, ნახოთ ალბათ ეს 1761-ს ბოსტონის ჩაისმა რომ იყო. ნაში, აი როდესაც ომი დაიწყო ინგლისთან ამერიკის შტატებთან, ოთო 4% უნდა გამოყოფა. არა, დიდი ტრაგედია თუ 24 გულო წელო და მინდობიან ადამიანს ჟერა რომ გავიმაჯოთ. ტრაგედია იქნებოდა რომ ხმარა არა, ვიყო ვიყო თავის ხოლმე ტელევიზია, ყველას ოქუნდეს მის საშუალება განსხვავებული ამის მოსმენისა და ეს საკეთებს ადამიანი თავის ხოლმე აზრით გამოხატავდა, თავის ნებით გამოხატავისა, ხოსეკისია. მაშინ მე პატივცემდი, მაგრამ ეს არის მანიპულაციის შედეგი. ეს მანიპულაცია ხელისუფლების პროფესია არის, ერთად დევნების, ერთ გონიერმა ნაკრებმა სწორო აღიქვა ყველაფერი და რამდენად დრამატულ და კატასტროფულ სიტუაციაში რა გონიერი ნაკრები ხდება და ახსახავს გეგმებს რომ რაღაცნაირად შემდგომი შეფასები არიცილოს. მე სწორედ იმის იმედი მაქვს. მე მამაკარმადაც 25%-ი ნამდვილად ამეწყურებ. მე მაგრამ როგორი როგორი შემოქალაქება გამ. მე მაგდაფიც რომ ეს ამ ხალხის გადაწყვეტილება არის მართლაც პროპაგანდის შედეგი და არა მათი არჩევა, მართი დაჯერება. ანუ მართი ეს მათი ვიღმე გადაწყვეტილება კი არაა. რაც მათ უცხრეს, მათ ეს დაიჯერეს. ანუ ფაშიშის კი არის ეს ფიქრობენ. ფაშიშის რომ ეს ის ხალხია, ვისაც ზარდარი ქვეყანა კიდევ უფრო ხელი კრან უშკულსაკენ სატრაგედია. ტრაგედია ეს კი არა, ვიღაცას ეს ფიქრობს, მეყვანი მართლა პატისაცი ნებისმიერ მოსალოდნელ ზოგადად. სამწუხაროდ საუბრობ შვიდაგოს მოხდა. და როგორ შეაფასე, ამას პრინციპული შეობა აღარა აქვს. მაგრამ როცა შენ ასე გჯერა, აი ამ შეფასებისა, შენ უფრო ადვილად ჩაყვები ასეთ ადამიანებს უსხლში. ეს არ დათმო ტრაგედია. უსხლში არ აღონია ვერ მეყვავენ, იგივე ჩემს. ნუ, გაგვიერა რომ გავიმარჯვებს, არა, არაპირებს ჩაყოლას სააღაშვილი ასა. მაგრამ უკვე ჩავყევით უკვე არა, ნიგური სამშობლოა, უკვე თუ რაღაც უკვე უსხლში ვიფრინავ. აი, ეს შეკითხვა იყო და ხა ჩემთან გამოვიდა შეკითხვა და თქვენ უფრო კომპეტენტურია ხართ. ეს სანაკოები და დაიყვანესო კომისიის დასაბერობა ჟენევაშიო. არა, თუ სანაკოები დაიყვანეს, იქა მაგალითად ლორი მარშალი რო ძალიან პირველად ძალიან დიპატიოსაც ემამა ეს ორი მოშენია, მაგრამ აშკარად აყვანილია აფხაზურ ხარის გასაღიზიანებლად. ის აყვანილია მაგალითად სინო 15 ოქტომბერს იყო და ბონი ხალხს არის ალან პარასტაევი, რომელიც შეხედა განსაცდელ 7 აგვისტოს. ანუ არ ორი მოშენია და ალან პარასტაევი არც სტატუსი არ აქვს. სანაკოს კიდე რაღაცა სტატუსი აქვს ჩემთვის მიუღებელი, მაგრამ რაღაც სტატუსი მაინც გააჩნია. ანუ კიდე სტატუსი შეიძლება ყავდეს, მაგრამ დელეგაცია არის აბსოლუტურად შედგენილი აი ამ პრინციპით. ანუ გამაღიზიანებელი ფაქტორებით, ანუ აშკარად ჩასულ ხალხი ხარ ჩასული არა იმიტომ რომ საქმე წინსაციოს, არამედ საქმე გააღვიოს. სამ თამაშ ტრაგედია არ არის. დიპლომატიაში მოსულა სიტუაციები, როცა შე სიტუაციები გაამწვავო, არ შეიძლება შეუნდა დაალაგო. სამწუხაროდ ამ მართლა არ არის ეს თემა, რომელიც გამოსულ გააკრიტიკო, ამ შეხედულ რომელიც ყველაფერს კრიტიკის ვერსიაა, მაგრამ ეს არა გამორჩილო დღევანდელი ტაქტიკური გადაწყვეტებებიდან სანაკრებო და ყავდეს. სანაკრებო ტრაგედია არ არის, ჟენევაში დაიყოლეს. სანაკრებო შექმნეს, ესა ტრაგედია. და სანაკრებო ქუთაში ჩასვეს, ესა ტრაგედია. ხო, არსებობს მოსაზრება, ხელისუფლება ძალიან ხშირად ამ ლეგენდას
ფაში ნაცის შეხედვით ხალხო საზოგადოება თავაზობს რომ ომი გარდაუვალი იყო ომი მაინც მოხდებოდა ნუ რას უკაცრავად ეს დანიშნულებია ჩვენ გავკარგეთ მხოლოდ ის რაც მოიპოვეთ 2006 წლიდან ანუ 2006 წელს ჩვენ ვითომ კოზორი ავიღეთ გავიმარჯვეთ კოზორი ასაგები არ იყო 2006 წელს შეხედვით სანაკოებში და ახალ გორში იგივე ყველა იქ ცენტრი სადაც არ იყო არ აღსრულდებოდა სამხრეთ ოსეთის იურისდიქცია წავარჩევინე სანაკოები და სანაკოები დავსვით არა თბილისში არა გორში არა ახალ გორში არამედ ქუთაში ხილვასა და ჯავაშორის და გავწყვიტეთ ამ დროის მანამდე არსებული ტრასა მთელი 99 წელს მოყოლებული ჯავა ხილვალის მიმართულება ქართულ სოფლებს რომ გადიოდა იყო ფოთხალი, მოსაობა შეიძლება, ნებისმიერ შეტაკა შეიძლება ჩავდეს ზამთრალო. ნაბადა ეს ვალიკავკაზიდან კოკოები როგორ დადიოდა ფინალში. შოლები ქართულ სოფლებზე არა, ქართულ სოფლებზე გადიოდა. აი ქურთაზე გავიდა. სანაკოებამდე. ბუდო 2004 წლამდე. სანაკოები გამოშვა შემოვიდა. აკუტო ჩაკეტეს. შეიძლება ჩაკეტეს ქურთალი კეთები ტრასაზე არის. ხილვასა და ჯავაშორის. არა, არ დადიოდნენ ესე იგი. აა შემოვიდა და ოფი დადიოდნენ ზარეთგზი. და ჩვენება გამოხდო და ჩვენი ახლოს გზიდან დაიწყო ჩვენება შემოვლო ქართულ სოფელზე. ეს ორი კერაქტი სამივით მოხდეს ჩვენ გენდობიდან თუ გეკეთებით ხა ეს სახელმწიფო პოლიტიკა ესეთია რომ აი სწორედ იმიდან რა თეორია თასეთი წვიდანო პუტინმო უბრალოდ დაკონსერვებული იყო ფინმალის პრობლემა და ეს ფერმაშალია თუ რაღაცა რო ხავს ეს კოპები მისი გააქტიურება პუტინის შეკვეთა იყო და ალბათ აი ამ საპასუხოდ სწორედ ეს ტრასა ეს ტრასა იყო ცოცხალი ყოველთვის ყოველთვის ყოველ კოკოიტის სიტყვაზე პირობითა შემოძა და დადიოდა გამოვიცხავ მაგრამ ნებისმიერი მოქალაქისათვის ქართული სათვის რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ყველა დადიოდა ნემიგული ამზე ყველა და არასე პრობლემა არ იყო გამოძაზე ჯავაში ჩახვიდოდი სწორედ ამ გზით თამარაშენით კურსით აჩაბებით ამ გზით იულიდით იგივე ეს კონფლიქტი დაიწყო სამეულის და ფშებდით ქვია სო შემოძაზე მოხდეთ ერაქტი სანაკოებზე ის გამოს შეიძლება ქართულ ხალხს ხარო ჩვენ ეს უნდა ეს ქვია სარაბოკის თაუნ დავიღო და სარაბოკის გამოდეცო ყველაფერი მე ეს ანუ 7 აგვისტოს პროცესი დასრულდა კი არ დაიწყო რაღაც დასრულდა პროცესი რომელიც შეიძლება დაიწყოს 2005 წლის ნოემბერში როცა ციხიდან გამოიყვანეს დააპარეს ძველი ქართულები და ამის შექმნეს ახალი პროექტი ანუ დაიწყო ქართულ ოსური კონფლიქტის ჩეჩენიზაცია, ანუ კადიროვის ტექნა დაიწყო. ხო, კი ბატონო, ის შეიძლება მინაბოს რომ არამთა დანაშაულებრივი და არალეგიტიმური ეს არ იყო. სამგებიანი იყო და ფესო 7 აგვისტოს მივიდეთ, იმის იქიდან მოდის, ანუ ფესოები იქ არის ჩაყრილი. ხო, ფესოები ფესოები ამაზე არის საუბარია, რა კაი, მე მაგრამ ბატონო, ეს არის რუსული სტრატეგია შემოშაბა ქართულ სტრატეგიის ძიმამდე. ეს იყო ქართული სტრატეგია, შეიძლება კადიროვის სანაკოების სახით და გაიხსნა მოსაზრებული გავლენა ჰქონია. რა თქმა უნდა, ჩვენ ბაზარზე ყველაფერს ვაკეთებთ. ამას უდადგენია, რომ ეს საკასულა ნიბადოს პუტინს და ხელახლა ამ ფორმით დაიმკვიდროს სამეფო. მოინდომოს კონსტიტუციის შესვლა. ანუ მამ კონტრებას ალონელია. ანუ ეს ხო სხვა საკითხია. ანუ ნემისმაიდა რომ ომი გარდაუვალი არისო. ომი წინა პირობები ჩვენ შეგვიძლია დავკარგეთ სანაკოები და ანუ სანაკოების ტერიტორია ახალ გორი და ეს ქუსა და ასე შემდეგ და დავკარგეთ კოდორი. კი ბატონო, სცენარი გასაგებია, დიდი მადლობა ამ განმარტებისთვის. ეგრე როდესაც ეს მოდელი შეგვქენეთ კადირო, ქართული კადირო, როდესაც მოვიგონეთ, იქ დაიწყო ომი და 7 ნოემბერს იქ დაიწყო. იქ დაიწყო. რის გამოც რომ დაიწყო დაგეგმეთ ომი უნდა დაგეგმოთ რა. მე მახსოვს თქვენ მაშინ მეკითხეთ ხუთში და თქვენ ეს გადაიდგა ნაბიჯები, გადაიდგა დიალოგი და მაშინ ძაჩოს მე მიკვიდა რომ პრობლემა იყო ფაინდრავასთან დაკავშირებით ამ საქმის მინისტრი იყო. შეხვედრები გაყინული იყო. რატომ გაუწენეს რომ კადირია? აფშელილია. ძალიან კაი კითხვა. გამოხდა 25 წლის ნოემბერში გამოქცეული და ციხიდან მესტენი რა ქვია ქართულები 28 ნოემბერს გამოდის ნერაბიშვილი და ამბობს ოსულ ხარეთ ლაპარაკი შეუძლებელი გამოიტანა ძეთა. ხო, ეს გამოიტანა. დიდი ძეთარი გამოიტანა და კოკოჩის კრიმინალური კავშირი. უკვე მან იგრძნო ძალაუფლება ხელში ნერაბიშვილმა, მიხვდა რომ უკვე იმითა ქვია, ამ ძველი ქაკუსოვებით რაღაც ახალს ქმნიდა და საკოშმა დაიწყო ლაპარაკი ჩვენ ოსი ხალხი დაგვიბრუნებს ხინვა. გამოხდა. ეს თემა დავკარგოთ, აი რატო შეიძლება კოკოეთის გადმობირება ან ყიდვა რაღაცა გუშინ არის როსტაკის პარიშვილი ბზანებდა რომ ან სანადირო დაყავდა ოფროაშვილსაო ეს კოკოეთია ხო არ შეიძლება რომ ყოფილიყო ნამპოლის უკვე რეალურად იმუშავდნენ მასზე